კი რა, როგორ არ ვიცი, პიკე რომ მღერის, ეგ არ არის და ვაკა ვაკა. არა ჯო რა უნდა რა აჭამს? აჭამს სამბალი არა ვერ შეიძლება. ჩვენ მარტო შენ რატო ლაპარაკობ, ჩვენც გვაქვს რაღაცა. აჭამს სანდალი, მიდი. აჰა, აგე, როგორია, აჰა, როგორია, დედამოა, მიდი, შადი, შადი. აგე, აგე თუ არა, აგე, აგე, აგე. ახლა ნახე არ სხვა რომ დავამსგავსე ტალახში და გორა თოჯინას. რა გაკეთებ ბიჭო, საქმე რაღაცა მაინტერესებს და მე სადაც გინდა იქ წადი, არც შენ არ მაინტერესებ და არც შენი ნანულა, გესმის? დავიწყეთ, დავაი. ხო, თქვი უკვე. შენ რა დავიწყებ. აი ამ ოჯახში ყველა ვყავ დაჭერილი. ღოლა, თქვი რა ხდება იცოდე თორე საციხოდ გაგიხდი საქანელს. ხო იცი არა, ძალიან მამაკაციო. ძალიან მამაკაცია. ყოლა, თქვი რა ხდება იცოდე თორე საციხედ გაგიხდი საქანელს. შენ ხომ იცნობ ძალიან მამაკაციო. აი ამ სახლიდან ყველა მყავ დაჭერილი. სიჩუმე შიგნით. უთხარი რა რაც არ აქ არ ამთქვა შიგნით სიჩუმეო. სად სადაც უყურს ეს? მე რა ვიცი, მე არ ვიცი. არ ცაკა პროსტა ყურებს ითმობს ნაუშნიკებით. როგორ არ მესმის 3 საათია ეხლა რო შენ რა, ჩემი სიძე შენდაერი გაოხრებული ხო არა გგონია. ეს არის ოჯახის ბურთი. არა, მიხო. შენა, შენნაირი გაოხრებული ხო არა გგონია. ოჰო. რა ხდება კაცო, რამოდენე ხალხი მაჭა? ისევ შეცდომა. კარგი, ხო, კარგი, რამდენი უთხრა, რამდენად წახვალო? 420. კარგი, ბიჭო, კარგი. მოიცოდე. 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 ხო, მაგრამ ტექსტი აღარ. ეგენი მე გავუყარე, აგეთი და მე ეგენი მე გავუყარე. ხო, მამა შენი ისევ თავიდან გაგიჟდა, კაცო. აქ ორ წილიო და ან კიდე თვალით ერდება დამენ. ჩვენ წინასწარ დაგეგმილი გქონდეს. სანამ ეხლა ეს მიხო ბალღებს მოილა, აუ ტექსტი არ არის. დაიცე კაცო. ცია, ხო. თუ მახსოვდეს ტექსტი. ნუ იკრევეთ კაცო, მე არ მე. ხანაირად არ გამოვა. რაო რასაო ჩემ შვილი. რა ვიცი მე, მე კი ვეუბნები ყოველთვისა, მაგრამ ისაო რა ვიცი. მოიცა გავიგე, მოიცა. მოიცა ერთი წამი გავიგე. მოდის მინდაო. ო. აბა ეს ტექსტი სად არის მაგინებს? რა გავაკეთო, რა ვქნა რა, აბა რა უნდა გააკეთოთ, ნეტა შვილი მაინც რა მიმართოს. ეკო ყველაფერი ჩემი გასაკეთებელი. აი, მაინც დავამთავრე. არა, უშა ჩართე რა, დავარტყა. მერე ვინ იცის კიდევ როდის მოგიწემთ? ნარო, შენზე არის ეხა კადრი და საერთოდ ახლა რა ისევ თელავში სახლში რო იყო შვილიშვილი. ხო, აი ეგრე იმუშავე, სტოპ, კარგი. ო, რავი ეგრე იყო რა. მიხო, აუ დედა არა, არა. მამა ჩემა ერთ შენი დედას. მე უთხარი, მე მეთქი მამი, მანქანა მინდა მეთქი. მანქანა არა დედის შენისაო. მე უთხარი რომ აბა რა უნდა გადაწყვიტო, ვერ ხედავ რატო ეგრე იყურება? ჩემი კარგი. ჩემი ზედა მიყევი, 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 მიყევი ერთ ჯორისთან 5 6 7 ამომასწავლე ერთ. You will remember her. na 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 რა მოწმი ბიჭო. და მაგით რისი თქმა გინდა რა? ხო. არ იცი? ესე იგი ლეტანტური ხარ. იმე. ლატენტური. ხო, კაი. ლეტანტური. ისევ თქვა ხო ლეტანტური ხო? არა რა, ვი ხო უნდა გავაგრძო, მე თქვენ ნერვები აღარა მაქვს. ჯერა, რაც გითხარი ის გააკეთე. თუ არა და მერე წადი რელსშია, თუ არა და ფშატ მე ისა ვაიმე. ის გააკეთე, მერე დეერდე მანდა. თუ დალევა გინდა დალიე, თუ არა და რელსში. და თუ არ გინდა, მოდი და დალიე მაშინ და თუ დალევა არ გინდა რა, წადი რეისშია და ფშატ ვაიმე მე რა რა გამეჭება. ხო. მოდი აბა, ხო, მოდი. მე რა ჩემი გამო ღერი არ მეთქი ჩავარტყა. სამი, ორი, შეგვიძლია. ბა, ნანულ, როგორ ხარ? სად აგდია ის საქსა? არა, უშო სიტყვები ვაკეთებ.